განსხვრეული გვერდები, ლავიწი, ყველაფერი. Და მე მისივე იარა გამოგა და ახალა უნამუსო გარაჭარმა. ნელი ოდიშარიას შვილიშვილი 22 წლის პოლიციელი თარეშ მუკბანიანი 5 წლის წინ მოუკლეს. მკვლელობაში მსჯავრდებული რამაზ დევაძე კი 5 წლიანი პატიმრობის შემდეგ სასჯელის ვადის სამოწურვამდე 7 წლით ადრე პრეზიდენტმა შეიწყალა. მოკლულის ოჯახი ახლა პასუხს სახელმწიფოს და გადაწყვეტილების მიმღებს სალომე ზურაბიშვილს სთხოვს. სად არის პასუხისმგებელი პირები? სად არის მთავრობა? სადაც მუშაობდა ეს ბიჭი პატიოსანი, უპატიოს ეს ბიჭია. თავზე უციკლო და პატიოს ადამიანს ორი შვილი დაატოვებიან. ღმერთო, რას ეს ჩოძენ? აგოს პასუხი ამთანხმებდა თვითონ პირადად. რა საფუძველზე? რისთვის გამოუშვა? 22 წლის ბავში მოკლეს? ჩალით აქვთ ქვეყანა დაფარული? არ საქმეს ასე არ დავტოვებ. გინდა პრეზიდენტი დაირქვათ მისი სახელი და გინდა ვინც უნდა ისა. ვიდრე მოკლული პოლიციელის ოჯახი პასუხს ითხოვს შეწყალებული პატიმარი დუმს, მას მედიასთან ურთიერთობა არ სურს. მისი ინტერესების დამცველი კი ამტკიცებს, რომ რამაზ დევაძეს პოლიციელი განზრახ არ მოუკლავს და დანაშაული გაუფრთხილებლობით ჩაიდინა. რამაზ დევაძე შეწყალებული იქნა კანონიერად და სამართლიანად. მე დაუმტკიცე ორი ინსტანციის სასამართლოს, რომ სინამდვილეში სახეზე იყო გაუფრთხილებლობა და არა განზრახ კვლელობა. უბედური შემთხვევა მოხდა. პირველი ინსტანციის სასამართლოში მოსამართლე თამარ ბეჟანიშვილამდე ვერ იქნა მიტანილი რეალობა, შემდეგ წარმოადგინეს მტკიცებულებები აპელაციაში, მაგრამ ყველა ინსტანციის სასამართლოს მიერ იგნორირებული იქნა სიმართლე. შემთხვევა 2014 წლის 27 დეკემბერს ბათუმის ერთ-ერთ ღამის კლუბში მოხდა. ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე 22 წლის ბათუმელ პოლიციელს ჯერ ფიზიკურად გაუსწორდნენ, მოგვიანებით კი საკუთარი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლეს. მკვლელობაში დამნაშავედ ორი ინსტანციის სასამართლომ რამაზ დევაძე ცნო და 12 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. რატომ შევიწყალე? ამას ნამდვილად არ გეტყვით, იმიტომ რომ ეს არის დისკრეციული უფლება. რითი ხელმძღვანელა სალომე ზურაბიშვილმა გადაწყვეტილების მიღებისას? პრეზიდენტმა ამ შეკითხვას დღის ბოლოს და ასე უპასუხა. ეს გახდა უცებ რაღაცა სალაპარაკო პრობლემა იმ დროს, როცა ამდენი არის აქ სალაპარაკო პოზიტივი, ესეც დიდათ არ მიკვირს. დღეს არის აქ მნიშვნელოვანი ის, რაც ხდება, ამაზე ვისაუბროთ, ჩავალ თბილისში, არსად არ გავიქცევი და იქ ვნახავთ რა არის პასუხები. მას შემდეგ, რაც პოლიციელის მკვლელობისთვის მსჯავრდებულმა პრეზიდენტის შეწყალების საფუძველზე გუშინ საპატიმრო დატოვა, სალომე ზურაბიშვილი ოპოზიციის კრიტიკის ობიექტი კიდევ ერთხელ გახდა. მოქმედი პრეზიდენტი ჯერ ყოფილმა სოციალურ ქსელში გააკრიტიკა, შემდეგ მისმა თანაგუნდელებმა თქვეს, რომ სალომე ზურაბიშვილი შეწყალების უფლებას პოლიტიკურ ინსტრუმენტად იყენებს. ოლიგარქი კრიმინალთან ახლო თანამშრომლობით ძალაუფლების შენარჩუნებას ცდილობს. პოლიციას, რომელიც წლების განმავლობაში პირადი რისკის ფასად ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებას და სიმშვიდეს ქართულ სახელმწიფოებრიობას იცავდა, ხელისუფლებამ ორგანიზებულ დანაშაულს დაუქვემდებარა, ღირსება შეულახა. დღეს პოლიციის ოფიცრის შეურაცხყოფა, დამცირება, დაკნინება პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენება, ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი გახდა. ახლა უკვე ივანიშვილმა პოლიციელის მკვლელობა საუნთო მწვანე შუქი. რა არის მისი მოქმედების მოტივი? არის ორი რამ: ან კორუფცია და ვიღაცებმა შეაჩეჩეს შეწყალებისათვის ეს ადამიანი, ან ხელისუფლების მიერ ამ ადამიანის მფარველობა სხვადასხვა მიზნით, ხოლო სხვა მიზანი ყოველთვის ერთია საქართველოში, ეს არის ძალაუფლების შენარჩუნება. ასეთი გადაწყვეტილებების გამო პოლიციელები ვერ იგრძნობენ თავს უსაფრთხოდ და შესაბამისად ჩვენი მოქალაქეები ვერ იგრძნობენ თავს უსაფრთხოდ, იმიტომ რომ პოლიციის ვალია სწორედ საქართველოს მოქალაქეების დაცვა. კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის არის უსინდისო, უპასუხისმგებლო და ის არ არის ჩვეულებრივი მოქალაქეების პრეზიდენტი, ის არის ქურდების პრეზიდენტი. პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზე შეკითხვები აქვთ მართველ გუნდშიც. ქართული ოცნების დეპუტატები სალომე ზურაბიშვილისგან განმარტებებს ელოდებიან. ალბათ გაკეთება, განმარტება და შემდგომ შეგვიძლია ჩვენ მოვისმინოთ დამოკიდებულება და პოზიცია, თუ რაზე დაფუძნებით მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. ლოგიკურია გაჩნდა შეკითხვა და ლოგიკურიც არის, რომ გაჩნდებოდა და გაჩნდება მსგავს შემთხვევაში შეკითხვა, რომ ჩემთვისაც არ არის მისაღები პოლიციელის მკვლელობაში კონკრეტული პირის შეწყალება, როდესაც მას სასჯელის ნახევარი არ აქვს მოხდილი. ეს არის პრეზიდენტის პრეროგატივა, ასეთი გადაწყვეტილება მიიღოს, მისი კონსტიტუციური უფლება, ჩემთვის ეს გადაწყვეტილება არის გაუგებარი.
Paralelurat kirkuevarum Ramaz Devadzeromelits prezidentis mier shetsqalebulta siashi moxda. Taresh Mukbanianis mkulelobamde randomime tweet adres sva sakmeshits figurirebda. Sakmis masalebis mikhedvit Devadzem tankhule pirebtan ertat fizikuri sheuratsqopa miaqena kidev ert politsials da sva pirebs. Devadze 2015 tslis februalshi samartveldamtsvelebma mashin daakaves, rodesats igi sarpis sabajo punktidan sakartvelos datovebas apirebda.